ძალიან ბევრი ტურისტი ჩამოდის აბასთუმანში და ობსერვატორიაში განსაკუთრებით ბევრი მოდის და გაკეთდება თუ არა აი ობსერვატორია, გაუმჯობესდება თუ და შენობები, კიდევ არის ალბათ ბევრი რამე, რაც გასაკეთებელია. გაკეთდება თუ არა, ეს მაინტერესებდა. ამ შემთხვევაში ექნება, აი რატომ არ უნდა გქონდეს აბასთუმას ამდენი დამსვენებელი ყავს სუფთა წყალი, ხო? რომ ადამიანმა ნებისმიერ საინი მაინც განიცხოს ნორმალურად, ხო? დასალევად შეიძლება მოიტანოს ადამიანმა, გაიჭიროს მოიტანოს, მაგრამ ყოველთვის საინი გასარეცხე ის ისე, ნუ არ ვიცი რა ვიცი, ძალიან ცუდი მდგომარეობაა.